გლობალ კონტაქტ კონსალტინგი 5000 ლარით დაჯარიმდება საქალაქო სასამართლომ არ დააკმაყოფილა კომპანიის სარჩელი. კონკრეტულად რა სასამართლოს გადაწყვეტილებაზე პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. გვანცა, რა გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ, დეტალურად რომ მოგვიყვეთ შეიძლება. სასამართლომ გლობალ ტივის მიერ შეტანილი სარჩელი ჯარიმის გაუქმებასთან დაკავშირებით არ დააკმაყოფილა. საქმე ეხება მარეგულირებელი კომისიის მიერ შედგენილ სამართალდარღვევათა ოქმს, სადაც აღნიშნულია, რომ კომპანიას სიხშირულ ზონაში გარკვეული გადაცდენები ჰქონდა. სწორედ ამ მიზეზით მარეგულირებელმა კომისიამ გლობალ კონტაქტ კონსალტინგი 5000 ლარით დააჯარიმა. პროცესის მიმდინარეობისას ადვოკატებმა დააყენეს შუამდგომლობა, რომ სიხშირეები კიდევ ერთხელ გადამოწმებულიყო, თუმცა მოსამართლემ არც შუამდგომლობა დააკმაყოფილა. სასამართლომ კვლავ არ დააკმაყოფილა ჩვენი შუამდგომლობა და შედეგი ნახეთ რა დადგა, ანუ ძალაში დატოვა მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება. რაც ჩვენ ვთვლით, რომ კანონის გვერდით დავა იყო, დაიღვა ადმინისტრაციული საპროცესო და ადმინისტრაციული, ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, აგრეთვე მარეგულირებელი წესები, მარეგულირებელი კომისიის შესახებ კანონის და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონის. გლობალტევის ადვოკატები პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ და საქმეს უკვე გაასაჩივრებენ სააპელაციო სასამართლოში. ისინი ასევე მომხდარის შესახებ შეატყობინებენ საერთაშორისო და მედია ორგანიზაციებს. უბრალოდ ესეთი გადაწყვეტილებები და ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ კომპანიასთან არ დაკავშირებული, არის მიმართული მსაგავ, რომ ჩვენ ბაზრიდან გამოგდებული. ჩვენ შეგვიშალონ ხელი. ეს არის რეალურად, ქვია, სასათკურე სიტუაციის შექმნა ჩვენი კონკურენტი კომპანიებისათვის და პირველ რიგში ისეთი კომპანიის, როგორც არის ბლექსისატი, რომლის განვითარების გამოც მიიღო მარეგულო კომისიამ, თქვა, რეალურად ეს გადაწყვეტილება დაჯარიმების შესახებ და რომლის გამოც რეალურად შეჩერებული იქნა ჩვენი თეფშების დამონტაჟება მთელ საქართველოში, რათა ბლექსისატისათვის დაეტოვებინათ, ესე ვთქვა, ქვია, აბონენტების რაოდენობა, რათა ბლექსისაც მიეცეს საშუალება, რომ თავისი კომერციული ინტერესები განავითაროს ბაზარში. გლობალტევის ადვოკატები პირველი ინსტანციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ისინი მომხდარის შესახებ ასევე საერთაშორისო და მედია ორგანიზაციებს აცნობებენ. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო.